დილამში დობისა დღეს კვირაა 17 იანვარი 10:10 წუთი და საზოგადოებრივ რადიო 1-ზე ტალღაზე FM 102.4 სოფლის დილა იწყება. დილამში დობისა სოფელო ქალაქო, დილამში დობისა ყველას ვისაც გიყვართ სოფელი შრომა, ვისაც გესმით მიწის ყივილი, ჯანღონეს თქვენი შრომის დაფასებას და მშვიდობიან დღეს გისურვებთ და რა თქმა უნდა უამრავ სიკეთეს. ძალიან გვინდა მე და ჩემს კოლეგას დემეტრე ერგემლიძეს რომ დილიდანვე სასიამოვნო განწყობით გაიხვიცოთ. და შემოგვიერთდეთ რა თქმა უნდა. ბოლო ჩვენ მსმენელი მშვენიერ ხასიათზე დადგება, როცა ადამიანი ესეთ კარგ სურვილებს გისურვებს დილა ადრიან, მშვენიერ განწყობას დაგაყენებს. ჩვენ ჟურნალისტები დემეტრე ერგემძე და თამარ ბოლქვაძე გახლავართ, საზოგადოებრივი მაუწყებლობა ჩვენ ვაკეთებთ გადაცემა ფერმას, რომელიც ყოველ კვირას 12:00 და 45 წუთზე გადის, ასევე ვაკეთებთ სოფლის დილას, რომელსაც ახლა თქვენ უსმენთ, და ის საზოგადოებრივ რადიო 1-ის ეთერში ყოველ შაბათკვირას 9:00-იანი საინფორმაციო გამოშვების შემდეგ იწყება ხოლმე როგორც დღეს. დღეს კვირაა და ჩვენი დროა. დღევანდელი გადაცემის მთავარი თემა მელიორაცია იქნება. მოგეხსენება წყლის უზრუნველყოფა სოფლის მეურნეობაში ერთ-ერთი გადამწყვეტი როლი უჭირავს. ჩვენ სტუმრებთან ერთად გავიგებთ თუ რა ხდება ამ მიმართულებით საქართველოში. ასევე გავიგებთ თუ როგორ შეიძლება ქალაქში მიწის ნაკვეთის არ ქონის შემთხვევაშიც კი ნატურალური პროდუქტი მოვიყვანოთ. გავიგებთ რა მოხდა გასული კვირის განმავლობაში საქართველოსა და საზღვარგარეთის სოფლის მეურნეობაში. იმედი გვაქვს ჩვენთან ერთად კვირა დღეს სასემოვნოდ დაიწყებთ თქვენს ჩვენო მსმენელებო. ერთი რამ კიდევ უნდა უთხრა ჩვენს მსმენელს რომ მათ უკვე შეუძლიათ რომ მაყურებლებიც გახდნენ რადიოსი ჩვენს ვებ გვერდზე radio1.lg თუ კი შემოხვალთ და გახსნით live stream-ის ფანჯარას დაინახავთ რა ხდება სტუდიაში ნახავთ როგორი სიმპათიური ციცელი პულოვერი მაცია რომელიც თამარ მარტუკას ხვაცა შორის და მოკლედ კიდევ ერთი ამბავი ის არის რომ მე ყოველთვის მეგონა ხოლმე ანუ სანამ ხა მოვიდოდი და დავიწყებდი მუშაობა ტელევიზიაში რადიოში რატომღაც მეგონა რომ რადიო სტუდიაში ყოველთვის ბნელოდა ხოლმე რა როცა უნდა ყოფილიყო დილა შუა დღეს აღამაი რომ ვერაფერს ხედავდი და მარტო ხმარ ამესმოდა ესეთი შაბათკვირა რჩებოდა მაგრამ ძალიან გაჩახშახებული სტუდია გვაქვს ასე რომ გვიყურეთ live stream-ის ფანჯარაში აუცილებლად და გეტყვით ჩვენს ტელეფონის ნომრებსაც სტუმრებთან საუბრისას შეგიძლიათ დარეკოთ ამათ კითხვები დაუსვათ 2:40-91-92 და 2:40-92-92 დარწმუნებული ვარ ჩემო დემეტრე ჩვენი მსმენელი მაყურებლათაც გადაიქცევა ჩვენი ვებგვერდის საშუალებით სანამ ზემოთ ჩამოთვლილ თემებზე ვისაუბრეთ მოდით გავიგოთ თუ როგორი ამინდი გველოდება რადგან ამინდ სოფლის მეურნეობაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამინდი 17 იანვარი. ახალციხე და ბორჯომი. ღამით -5, დღისით +11 გრადუსი. უნალექო ამინდი და ქარი. ამბროლაური. ღამით -3, დღისით +11 გრადუსი. უნალექო ამინდი და ქარი. ბაკურიანი და მესტია. ღამით -9, დღისით +6 გრადუსი. უნალექო ამინდი და ქარი. ჭიათურა. ღამით -1, დღისით +15 გრადუსი. შენარჩუნდება უნალექო ამინდი. ძლიერი ქარი. ცხინვალი. ღამით -2, დღისით +12 გრადუსი. უნალექო ამინდი და ქარი. სენაკი. ღამით 10 დღისით +16 გრადუსი, ცვალებადი მოღრუბლულობა. ფოთი, ოზურგეთი, სოხუმი და ბათუმი, ღამით 6 დღისით +20 გრადუსი, უნალექო ამინდი და ქარი. სტეფანწმინდა, ღამით -7 დღისით +4 გრადუსი, უნალექო ამინდი და ქარი. ქუთაისი და ზუგდიდი, ღამით 5 დღისით +19 გრადუსი, შენარჩუნდება უნალექო ამინდი, ძლიერი ქარი. ზესტაფონი, ღამით 3 დღისით +9 გრადუსი, ცვალებადი მოღრუბლულობა. გუდაური, ღამით -12 დღისით +2 გრადუსი, უნალექო ამინდი და ქარი. მანგლისი, ღამით -3 დღისით +3 გრადუსი, ცვალებადი მოღრუბლულობა. გორი, სიღნაღი, რუსთავი, თელავი და თბილისი, ღამით -3 დღისით +11 გრადუსი, უნალექო ამინდი და ქარი. როგორც ჩანს, საკმაოდ თბილი იანვარი დგას გარეთ, ქალბატონ თამარ, მთელი ქვეყნის მასშტაბით ფაქტობრივად არის უნალექო. ამინდი თუ კი სითბო და სიცხეები შეიძლება ითქვა ზაფხულში ჩენარჩუნდება, მაგრამ შეიძლება ამ შემთხვევაში მეურნეობისათვის მნიშვნელოვანი იქნება, რომ ქვეყნის მთელი მასშტაბი იყოს წყლით უზრუნველყოფილი. დღეისათვის საქართველოს მელიორაციის კომპანია 25-ზე მეტ პროექტს ახორციელებს ქვეყნის მასშტაბით, მიმდინარეობს არხებისა და სათავე ნაგებობების რეკონსტრუქცია. გასულ კვირას კომპანიაში განაცხადეს, რომ კიდევ ერთი პროექტი გეგმება, ამჯერად საუბარია ზემო სამგორის არწყავი სისტემის რეაბილიტაციაზე. და დღეს სწორედ ამ თემებზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. ესენი არიან საქართველოს მელიორაციის ქვემო ქართლის რეგიონის დირექტორი ბატონი ზუეთ მანდარია და ასოციაცია მომავლის ფერმერის აგრონომი ბატონი შოთა ცუკოშვილი. მოგესალმებით ბატონებო. მოგესალმებით.
ავიწყოთ საუბარი ბატონო ზუიათ, ჯერ მოდით მიმოვიხილოთ რა ვითარება დღეს მელიორაციის დარგში და რა გაკეთდა ამ ბოლო წელიწადს, ან თუნდაც ბოლო 3 წელს განმავლობაში ამ კუთხით მთელი საქართველოს მასშტაბით. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ალბათონ თამარ მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს რადიო მსმენელს. შვიდ და ბედნიერ დილას უსურვებ მათ. რაც შეეხება თქვენს შეკითხვას, მე მინდა ხაზგასმით აღნიშნო ის გარემოება, რომ მელიორაციის კომპანია იმ შემთხვევაში ცნობისათვის ეს არის სოფლის მეურნეობის სამინისტროში შემადგენლობა, ჩვენაც სახელმწიფო შეპესე კომპანია, რომელსაც რა თქმა უნდა ხელმძღვანელობს ავს შესაბამისი ხელმძღვანელი გენერალური დირექტორი არის ჩვეულებრივი სახელმწიფო შემესე, მაგრამ შედის სოფლის მეურნეობის სამინისტროს შემადგენლობაში და ჩვენი ნებისმიერი ის პრიორიტეტები თუ ის თემები, რომელსაც საბოლოოდ უნდა დავიდეთ, ასე რომ ვთქვათ, რასაც თვითონ სოფლის მეურნეობის სამინისტრო გეგმავს, თქვენ ახორციელებთ, ახორციელებთ ამ შემთხვევაში თქვენი მიმართულებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შესაბამისად, დღეს მდგომარეობით მე მინდა აღნიშნო ის გარემოება, რომ 2012 წლის შემდეგ ძალიან დიდი ზღვარი შეიძლება გაიყოს ამ თვალსაზრისით, 2012 წლამდე პრაქტიკულად სულ რამოდენიმე 1000 ჰექტარი იწყებოდა. დღეს მდგომარეობით, ოდესაც სახელმწიფომ აიღო, ასე რომ ვთქვათ, მიმართულება და დაფინანსება გამოიყო სოფლის მეურნეობის თვალსაზრისით და ერთ-ერთი პრიორიტეტი არჩეული იქნა კომპანიის მიმართულება, რომელსაც ირიგაცია, სადრენაჟო სისტემები ჰქვია და საერთოდ მელიორაცია ჰქვია. სწორედ მინისტრის ყოველთვის ხაზს უსვამს ხოლმე ამ პროექტის წარმატებულობას და მნიშვნელობას. ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ეს ქვაკუთხედია, ნებისმიერი ცნობილია, რომ ნებისმიერი ქვეყანა თუ არის ძლიერი, აუცილებლად ძლიერი უნდა იყოს იქ მელიორაცია, სამელიორაციო სისტემები, მისათვის რომ ძლიერად იგრძნოს სოფელმა თავი. არაფერი არ ხდება სოფლის მეურნეობაში. ის თავი. მე შემიძლია სანამ ამ პროგრამაზე ვისაუბრებთ, ორი სიტყვით გითხრათ, რომ დღეის მდგომარეობით, აი ბოლო ორი წელია, სტატისტიკას გეტყვით ძალიან ისე უბრალოდ, რომ თუ იწყებოდა 2012 წლამდე, სულ რა ისეც ინერციით და ისეც არასტაბილურად იყო სულ რამოდენიმე 1000 ჰექტარზე საუბარი. დღეის მდგომარეობით შემიძლია გითხრათ, რომ 100000 ჰექტარზე ვართ ასული. მორწყვის შესაძლებლობა გაგვაჩნია 100000 ჰექტარზე. ეს მთელი საქართველოს მასშტაბით. საქართველოს მასშტაბით და საერთოდ, ასე ვთქვათ, საბჭოთა კავშირის დროს იყო 300000 ჰექტარამდე და სულ ბოლო 3 წლის განმავლობაში მოხერხდა ის, რომ ამ დიდი პროექტებით დაახლოებით ბოლო 2 წელზე შემიძლია გესაუბროთ, არის 100 მილიონზე საუბარი, რომელიც სახელმწიფომ აიღო თავის თავზე და შესაბამისად ხდება ამ პროექტის რეალიზაცია, სხვადასხვა პროექტების რეალიზაცია მთელი საქართველოს მასშტაბით. ბატონო შოთას მინდა ვკითხოთ, თამარ, ისიც რა მაინტერესებს, თქვენ აგრონომი ხართ პროფესიით და თქვენი გამოსახედიდან, ანუ წყალი რეალურად ამ სამელიორაციო სისტემაში როგორც წესი მოდის ხოლმე არხებში, მაგრამ ვინაიდან ის რეაბილიტაცია საჭიროებს, როგორც ჩანს, სადღაც იკარგება და არ მიდის დანიშნულების წერტილამდე. თუ აი უფრო კონკრეტულად რა გვიხსნათ, რაშია პრობლემა, ანუ როდესაც რეაბილიტაცია არ აქვს ჩატარებული არხებს, სად იქნება პრობლემა? ნებავთ გლეხისთვის, ნებავთ სახელმწიფოსთვის? მოგესალმებით, მივესალმები სმენელს მაყურებელს. ზოგადად ეს ძალიან დიდი პრობლემა არის არამარტო საქართველოში, არამედ სოფლიოში. გლობალური დათბობიდან გამომდინარე ნენელა წყლის დონე კლებულობს მდინარეებში და მათ შორის იმ არჩვენოდ გამონაკლისი ამხრივ. არჩვენოდ გამონაკლისი ამ მიმართულებით. გარდა იმისა, რომ ძალიან კარგია მელიორაცია, რასაც ახორციელებს საქართველოში და მიესალმები ამას, მაგრამ პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ არ ხდება წყლის ეფექტური გამოყენება. ამ შემთხვევაში გულისხმობ ფერმერ ების ხრიდან. იქიდან გამომდინარე, რომ რაცა უნდა მეტი წყალი გქონდეს, თუ მას ეფექტურად არ გამოვიყენებთ, ის არ ეყოფა ყველას. ეფექტურობაში გულისხმობ თანამედროვე ტექნოლოგიებს, რომელიც ეს შეიძლება იყოს წვეთოვანი სისტემა, რომელიც აპრობირებულია მსოფლიოში და ძალიან დიდი შედეგი აქვს ეკონომიკური. ამ შემთხვევაში წვეთოვანი სისტემის გამოყენება გვაძლევს დაახლოებით 50-დან 60%-მდე დანაზოგს, რომელიც ამ შემთხვევაში თუ სარგებლოს 100000 ფერმერი, თქვათ 100000 100000 თქვათ მიწისნაკვეთი ჰექტარია გასარწყავიანობილი, შეიძლება ამას 50% მინიმუმ დაემატოს, თუ ეფექტურად გამოვიყენებთ ამ წყალს. პირადად გქონია შეხება, თქვათ შიდა ქართლის
ხარეს ქონდა რამოდენიმე სოფელთან შეხება, რომელშიც თქვა მანდარს არხი, რომელშიც დაახლოებით 33 სოფელი სარგებლობს და მხოლოდ 12 სოფელს მიეწოდება და წყალი. იქიდან გამომდინარე, რომ არ ხდებოდა მისი ეფექტური გამოყენება, მხოლოდ მიღვარებით ხდებოდა ამაში გამოყენება და არა თქვა წვეთოვანი გზით. ვიცი, ეს არის თანხებთან დაკავშირებული, ზოგადად ფერმერებიდან გამომდინარე, რომ მათ არ აქვთ ეს თანხები, რომ თქვა ეხლა გადავიდნენ წვეთოვან სისტემაზე, მაგრამ დრო მოვა აუცილებლად, რომ ოდესაც ისინი ამ შემთხვევაში დაждდებიან, დაიანგარაშებენ მის ეკონომიკურ ეფექტს, მიხვდებიან, რამდენად აუცილებელი ეს სისტემა. გარდა ამისა, მიღვარების მორწყვის შემთხვევაში თქვენ მოგეხსენებათ, რომ მცენარე არის ჩვეულებრივი ცოცხალი ორგანიზმი, რომელსაც ბატონიშვილთა ავხსნათ მიღვარება რას ნიშნავს? მიღვარება ნიშნავს ამ შემთხვევაში, ოდესაც წყალს უწყავთ ჩვეულებრივი მიშვევით, თვითდინების საშუალებით და წარმოვიდგენთ, რომ მცენარე სჭირდება როგორც ჰაერი, ისე მზე, ასევე წყალი. მაგრამ თუ ამ სამ კომპონენტს არ შეუთავსებთ ერთმანეთს, მოგცემ ძალიან დიდ უარყოფით შედეგს. ამ შემთხვევაში, თქვათ, მიღვარების შემთხვევაში მთლიანად ეს წყლით იფარება ნიადაგის ზედაპირი, ჰაერი არ მიეწოდება მცენარეს რაღაც გარკვეული პერიოდი, ეს შეიძლება დღის განმავლობაში, იმიტომ რომ მორწყვის შემდგომ მცენარე იკეთებს, ნიადაგი იკეთებს აპკს. როგორც გაშრება, ქვემოთ აღარ მოძრაობს აერი და ყველას დიდი პრობლემა რა შემდგომარეობს, რომ როგორც კი მზე დაანათებს ეს გაკეთებული ზემოდან აპკი, რომელიც ნიადაგი წარმოქმნის, სკდება, ბზარები ჩდება და ფესვთა სისტემა წყდება. ანუ ეფექტურობას კარგავს. აგრევე წვეთოვანი სისტემის შემთხვევაში რა არის გასათვალისწინებელი, რომ ჩვენ როცა საქმოს ეკოლოგიასთან და ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტებთან, ამ წვეთოვნის შემთხვევაში შეგვიძლია შევამციროთ დაახლოებით 30-დან 55%-ამდე მინერალური სასუქების მიწოდება. აჰა, გასაგებია, ეს საკმაოდ ეფექტურია და ძალიან ფაქტურად შეუცვლელია. დაუწიეთ რეკომენდაცია წვეთოვან სისტემას. ფოთაშურის ბატონიშოთას თემას გავაგრძელებ. ჩვენ კომპანიაში მიღებული იქნა გადაწყვეტილება საპილოტე პროგრამის სახით, სოფელი ბაკურციხე, ორჯანის რაიონი და სოფელი ეს სიღნაღის რაიონში, ეს არის სოფელი უკაცრავად, სოფელი ვაქირი, სადაც მიმდინარეობს ეგრეთ წოდებული მექანიკური სატუმბო სადგურების, თანამედროვე მექანიკური სატუმბო სადგურების რეაბილიტაცია. გადაწყვეტილება მივიღეთ ხოთაშორის წინასწარ, კომუნიკაცია დამყარდა როგორც ფერმერებთან, ისე გლეხებთან და გადაწყვეტილება არის მიღებული. ეს ოდესაც გაკეთდება, დაახლოებით 700-800 ჰექტარზეა საუბარი, მივიღეთ მათგან თანხმობა, რომ ისინი წვეთოვანს თანამედროვე სისტემაში გადავა მათი მხრიდან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა, აქ საუბარი არის სხვადასხვა პროექტებზეც, პროგრამებზეც, რომელსაც სოფლის მეურნეობას ძალიან მრავალფეროვნად აქვს ეს პროგრამები, დანერგემოვალი და ასე შემდეგ, სადაც თანადაფინანსება არის და მე მგონი ეს იქნება ერთ-ერთი პირველი, ესე რომ ვთქვათ, თემა, რომელიც მნიშვნელოვან როლს თამაშობს. ამ თემაზე მეკითხა, ირიგაციის მხრივ წელს რა სამუშაოები ჩატარდა და ყველაზე მნიშვნელოვანი რა იყო მათგან? მოგახსენებთ, აქ შემიძლია თქვა, რომ ძალიან ბევრი სამუშაოები ჩატარდა ჩამონათვალი შორს აგვიყვანს, დაახლოებით საუბარია ჯამში 60 ობიექტამდე სხვადასხვა კუთხეში და შესაბამისად მე მიმაჩნია შიდა ქარჩი ბუფერულ ზონებში ძალიან ბევრი, ალბათ იცით რასაც გულისხმობ, ძალიან ბევრი მიწა გასარწყავდა, ესე რომ ვთქვათ, და გავაკეთე ძალიან ბევრი რამ სამუშაოები. მან ასევე დედოფლისწყაროს რაიონში არის სოფელი ფიროსმანი, რომელიც არის საზღვისპირა რეგიონი, იქ აჭარლები დასახლება არის ჩამსლავის როზე და სხვა ადამიანები. ეკომიგრანტები არიან. და ასე შემდეგ და იქ პრაქტიკულად დაცარიელებული იყო სოფელი და იქ მიმდინარეობს ახლა რამოდენიმე მილიონიანი პროექტი, რომელიც ასობით ჰექტარის გასარწყავებას ითვალისწინებს და ეს მოსახლეობა გაიგო, აი თვითონ გამგეობა შესაბამისად გვეუბნება, ის აჭარიდან ზოისე უკვე დაბრუნებული იყო. ნუ ერთი სიტყვი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ისინი ელოდებიან მიმიერდით. დაცარიელებული სოფელი პირიქით. ბულია უკვე, აი ძალიან მნიშვნელოვნად ამიწების შემოღება, ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია, ამიტომ ეს საზღვისპირა რეგიონი და საერთოდ ვისარგებლებ შემთხვევითა, მინდა ერთი რამ თქვა, რომ ეს პროექტები, ესე რომ ვთქვათ, ერთპიროვნული გადაწყვეტილებით არ ხორციელდება. შარშან მენეჯმენტი შეიცვალა და მოვიდა ახალგაზრდა გუნდი, რა თქმა უნდა, სამინისტროს გადაწყვეტილებით. ჩვენი ხელმძღვანელია ეს ბატონი ლევანდვალი, გენერალური დირექტორი, რომელიც არ გულდეს ხოლმე მხოლოდ ის პიროვნულად გადაწყვეტილებას, ესე რომ ვთქვათ, მან ტექნიკური საბჭო ჩამოყალიბა, სადაც შესული არიან ძველი
ასე რომ თქვა გამოცდილი სპეციალისტები, მოქმედი გამოცდილი სპეციალისტები, შესაბამისად არიან ადამიანები სხვადასხვა ასე რომ თქვა განათლებით, ჩვენივე თანამშრომლები და ოპერატივის არ არის საუბარი საუბრისათვის. ტექნიკური საბჭო ღებულობს გადაწყვეტილებას. თუ სად რა? თუ სად წავიდეს სახელმწიფოს მიერ გამოყოფილ თანხა. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც სახელმწიფო რაკნას აი გამოყო თქვა რამოდენიმე ათეული მილიონი. მის წორ მენეჯმენტს და შემდეგ თუ სადნა გადანაწილდეს, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, საბოლოო აზრი ყალიბდება და შესაბამისად ხდება ამ პროექტების რეალიზაცია. და მე მინდა მაგალითის სახით უკვე დავამთავრო ეს აზრი. უკვე ნოემბრის თვეში, ნოემბრის ბოლოს, ჩვენ ვიცოდით სახელმწიფოდან რა თანხა იყო უკვე გამოყოფილი და შესაბამისად უკვე ნოემბრის ბოლოს ჩვენ საბჭოს მიერ გადაწყვეტილებით უკვე ვიცით რა პროექტები ხორციელდება მთელი საქართველოს მასშტაბით. სასმენელი ყავს ბატონო ზედა ბატონო შოთა, გაიგეთეთ თუ შეიძლება სასმენები. გისმენთ დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა გესალმებით, ყველა დარბატებს გისურვებთ თქვენს ცხოვრებაში. წეთოვანი მოწვა თუ შეიძლება გაგვიმართეთ გაფართოებით რომ ვიცოდეთ რა. ეხლა რას ნიშნავს ხო? კი ბატონო, კი ბატონო, საინტერესო კითხვა იყო თქვენთან არის ეს კითხვა ბატონო. მოგახსენებთ, წვეთოვანი მორწყვა იმაში მდგომარეობს, რომ ეს არის სისტემა, რომელიც არის ვიზუალურად წარმოადგენთ შლანგები, რომელიც თქვა გარკვეულ მონაკვეთზე გააჩნია კულტურიდან გამომდინარე, ეს თუ ეს შეიძლება იყოს მრავალწლიანი კულტურისთვის, ეს შეიძლება იყოს ერთწლიანი კულტურისთვის, აქედან გამომდინარე დაშორება წვეთებს შორის მანძილს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. და დახვრეტილია. დიახ, ეს არის დახვრეტილი, რომელიც ეს რეზინის მილები, შლანგები ქართულად თქვა, რეზინის მილები არის დახვრეტილი. რეზინის მილები არის დახვრეტილი გარკვეული მანძილით, იქიდან გამომდინარე რა კულტურასთან გვაქვს შეხება, რომელიც შემდგომში შესაბამის რაოდენობა წყალს აწვდი მცენარეს. რა თქმა უნდა, ფესვთან უფრო ახლოს მიდის. ფესვთან უფრო ახლოს მიდის. ამ შემთხვევაში კიდევ რას აქვს იცით, ძალიან დიდი მნიშვნელობა, როდესაც მცენარე მიცის, რომ წყალს აწვდი, მან იცის, რომ ანუ სისტემატურად აწვდი წყალს, ეს შეიძლება იყოს წვეთოვანი მორწყვის შემთხვევაში, რაც მეტი სიხშირე მიაწვის წყალს, მით უკეთესია. ამ შემთხვევაში ეს შეიძლება გაჩნია ნიადაგი რა ტიპის არის, შეიძლება იყოს მძიმე ნიადაგი, უფრო მსუბუქი ნიადაგები, შეიძლება მიაწოდო ყოველ დღე, ან მიაწოდო ყოველ მესამე დღეს, ან კვირაში ორჯერ. ამ შემთხვევაში რას უნდა მიმოქცეოთ ყურადღება, რომ ფესვთა სისტემა აღარ ვითარდება იმ ინტენსივობით, იმიტომ რომ მან იცის მცენარებს, რომ წყალი აქვს ძალიან ახლოს და შესაბამისად მის ენერგიას ახმარს უკვე ნაყოფის განვითარებაში და მეტი პროდუქციის ეკონომიურიც არის და ეფექტური. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. წყალიც ასე თქვა უაზროდ მისამართად არის. ეკონომიურად არ იხარჯება. ეს კიდე ერთი კითხვა მაქვს კიდე ბატონო ზუე და მე უკვე გადავიდეთ უშუალოდ ამ ზემო სამგორის წყალი სისტემის რეაბილიტაციო პროექტზე ვისაუბროთ, ამ თემაზე განვაგრძოთ საუბარი. მელიორირებული მიწის ფართობთან ერთად იზრდება თუ არა კომპანიის აბონენტთა რაოდენობაც? დიახ, მოგახსენებთ უბრალოდ სტატისტიკას, ოფიციალურ სტატისტიკას, რომელიც შეიძლება ითქვას 2013 წელს მაგალითად იყო 35000-მდე ხელშეკრულება და დღეს მდგომარეობით არის 52000-53000-მდე ხელშეკრულება. უკვე ეს ნიშნავს, რომ 30%-ით შეგვიძლია. და პლუს ამას რაც თავარია, 7000 ჰექტარზე მეტი მორწყვის საშუალება ჰქონდა წელს. ესე 7000 შაშანდელთან შედარებით, აღარ ამახ საუბარი წინაწლებზე. ესე 7000 ჰექტარზე მეტად ოფიციალურად შესაძლოა ხელშეკრულება ფორმდება. ნიშნავს, რომ ეს ადამიანი მორწყო, გადაიხადა თუნდაც ის ანაზღაურება მინიმალური და შესაბამისად მან მიიღო რაღაც ხეირი, ხო? ჩვენი თემა არის, რომ ხეირი მიიღოს გლეხმა, ფერმერმა და იყოს ჩამოგიდებული სახელმწიფოზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის. ეს ფასიანია. რამდენ სიხდის გლეხიან ფერმერი მისი ფართობის 1 ჰექტარის მორწყვაში, დღეს მდგომარეობით 1 ჰექტრის მორწყვა ღირს 75 ლარი აღმოსავლეთ საქართველოში. რამდენი ხნის განმავლობაში? მთელი სეზონზე, სეზონი გულისხმობა, აქ შეზღუდვა საქართველოში. მე მგონი არ არის ძველი. და მაგის ეს შემიძლია გითხრათ, რომ თვითღირებულება, ასე რომ ვთქვათ, მინიმალური მოგებით სახელმწიფო შეფესემ იფუნქციონიროს, მინიმუმ თუ იქნებოდა თავის, ასე რომ ვთქვათ, საკუთარ შემოსავლებზე, მინიმუმ 350 ლარზეა საუბარი. ესე იგი, ჩვენ კომპანიას 1 ჰექტარის მორწყვა გვიჯდება 300-350 ლარი. ამას, რა თქმა უნდა, ახორციელებს, დიახ.
ეს უკაცრავად ძარია კიდევ გისმენთ თილა მშვიდობისა მშვიდობისა გენეცვალა და ინტერესებს აი წვეთოვანი დროს შლანგები მიწის ზედაპირზეა თუ მიწაში არის ჩაფლული აი როგორი აქტუალური თემაა დიდი მადლობა კითხვისთვის ძალიან სწორი შეკითხვა არის იქიდან გამომდინარე რომელ კულტურასთან გვაქვს საქმე და როგორ ვამუშავებთ ამ შესაბამის კულტურას ეს შესაძლებელია გვაძლოს წვეთოვანი სისტემა საშუალებას რომ მოვათავსოთ თვითონ მცენარესთან 5 სანტიმეტრის მიწის ქვემოთაც და შესაძლებელია ეს იყოს მიწის ზემოთაც. არანაირი პრობლემას არ წარმოადგენს. არსებობს შესაბამისი ხარისხიანი პროდუქცია, რომელიც მიწის ქვემოთ, თქვათ, განთავსების შემთხვევაში არ წარმოადგენს არანაირ პრობლემას. ხალბატონს მინდა უთხრა, რომ დღეს 12:00 და 55-ზე შეგიძლიათ უყუროთ გადაცემას ფერმა. ახლა ვეჩართოთ ბატონო, გადაცემა ფერმაში, თქვენ შეგიძლიათ ვიზუალურადაც კი ნახოთ ეს საწყავი. გისმენთ. ალო, კი, მოგესალმებით. და ძალიან კარგია და ძმა და ძალიან კარგი სტუმრებია და აი თუ შეიძლება ერთი თხოვნა მაქვს თავრასაც. აი ყველანი კარგად გამოდიან, ყველაფერს ამბობენ, მაგრამ ფინანსურ ანალიზზე და ფინანსურ დანახარჯებზე დეტალურად ასაუბრობენ და თხოვთ ერთ გაიფაზისთ აი ფინანსმენელზე კარგად განმარტა რომ აგიხსენითო წვეთოვანი იმის და მადლობთ რომ აგიხსენით, მაგრამ ეს გეკავზე კონკრეტულად რა დაждება ფინანსურად. მოგეხსენებათ ყველაფერი ფინანსებზეა დამოკიდებული. მადლობთ. მოგახსენებთ ძალიან სწორი შეკითხვა დასვა სვენელმა აქედან გამომდინარე როდესაც გვაქვს ამ შემთხვევაში საქმე თანამედროვე სოფლის მეურნეობასთან და როგორც ფერმერი მინდა რომ გავიდე მოგებაზე ამ შემთხვევაში აუცილებლად უნდა შევარჩიოთ თესლი რომელიც არის მაღალ ხარისხიანი, ეს შესაძლებელია იყოს ჰიბრიდული, არ საუბრობ ამ შემთხვევაში გენმოდიფიცირებულზე. აქედან და გამომდინარე, როდესაც თქვათ ხახვის მაგალითზე ავიღოთ, რომ ხარჯავთ დაახლოებით 12000 ლარს 1 ჰექტარზე, დამატებით ეს წვეთოვანი გვიჯდება 3000-დან 4000 ლარის ფარგლებში, მაგრამ შედეგ ჰექტარზე, დიახ. შესაძლებელია უფრო ნაკლებიც გააჩნია, ეს შესაძლებელია იყოს თქვათ ჩინური თუ ქული ამერიკული ისრაელის წარმოება მაგრამ ისრაელიდან შემოტანილი ტექნოლოგიაა ამაზე ისრაელში დაენერგა მაგრამ ეს არ ნიშნავს დაახლოებით ეს თანხა 4000 იქნება თუ 2000 არის ძალიან დიდი იმიტომ რომ წვეთონის საშუალებით საქართველოსში ხახვის მოსავლიანობა 15 ტონიდან გაიზარდა 80 ტონამდე კიდევ წარმოედგინეთ კიდევ ერთი მსმენელი ყავს დიახ გისმენთ ალო დიახ გისმენთ თელამ შეტოპისა შეგიხვა მაგას ასეთი შელოსები ხო? დიახ, დიახ. აი ტრიფოლიანტის საცხალი ყობე მინდა გავაშენო, ნაკვეთზე და ისი თესლი, ტრიფოლიანტის თესლი. როგორ მიიღო ეს დავალბო, ეს დავჭრა მიწაზე დავყარო, წყალში ჩავყარო, რომ კაგალი გამოიღო და გავავშრალო, თუ როგორ მიჩენენ. უკაცრავად ბატონო, თქვენ დღეს მელიორაციაზე საუბრობთ და მე გავითვალისწინებ თქვენ შეკითხვას და შემდეგ გადაცემაში უკვე მოვიწოთ იმ სპეციალისტს, რომელიც ამ კითხვაზე თქვენ პასუხს გაგცემთ. თქვენ დღეს მელიორაციაზე, ირიგაციაზე, სარწყავ სისტემებზე გვაქვს საუბარი. მოდით განვაგრძოთ წინა სვენერს ას დაასრულებ. ამ კითხვას დაასრულებ ამ შემთხვევაში, რას მინდა იცით მივაქციოთ ყურადღება? ნასულად იმისა, რომ თქვათ 1 ჰექტარზე და 5 ჰექტარზე ვაწარმოოთ პროდუქცია და თქვათ წვეთოვნის სისტემა პირობითად თუ ჯდება 3000 ლარი ან 4000 ლარი, ჯობია რომ ეს გავაკეთოთ მეხუთეზე, დაახლოებით 2000 კვადრატზე და შედეგი მივიღოთ იმ 1 ჰექტრის, რაც თქვათ მიღვარების მოწვის შემთხვევაში უნდა გავაკეთებინა. ეს ამ შემთხვევაში დაჯდება 1200 ლარი პირობითად და შედეგს მივიღებთ უმაღლეს და მით უმეტეს უფრო კომფორტულად და ნელ-ნელა გავაფორთოვებთ ამ მეურნეობას. უკვე არ დრო გვაქვს საკმაოდ შეზღუდული. ეხლა უშუალოდ ვისაუბროთ ზემო სამგორის სარწყავი სისტემის სარეაბილიტაციო პროექტის შესახებ, ვინ აფინანსებს ამ პროექტს და როდის არის ამ პროექტის დასრულება ნავარაუდები. რას გულისხმობს ეს დეტალურად ვისაუბროთ ამ შესახებ. გასაგებია. ერთი სიტყვით საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტრომ მიმართა გრანტის მისაღებად ნიდერლანდების მთავრობას, ეს არის პროგრამა ორიო, რომელსაც მართავს ნიდერლანდების სახელმწიფო საწარმოო სააგენტო, გრანტის სახით არის, დიახ, ნუ არის ეს გრანტი დაფინანსების სახით.
მოწერილი არის რა თქმა უნდა ამ პროექტზე უკვე ხელშეკრულება გაფორმებულია რაც თავარი ეს არ არის მხოლოდ საუბარი და გულისხმობს თანადაფინანსებაში პროექტირებას თვითონ ამ ზემო სამგორის მაგისტრალური არხის როგორც პროექტირებას შემდგომ მის მშენებლობას ჯამში გრანტი შეადგენს 15000 ევროს თანადაფინანსებაში ღებულობს რა თქმა უნდა სახელმწიფო მოძილებ. და მთავარ ხერხემალ ისე ვთქვათ, მაინც ჩვენი სახელმწიფო არის ამ შემთხვევაში, მიუხედავად იმ გრანტისა. სულ რა ფართობს მოიაზრებს ეს პროექტი, რა ფართობის რეაბილიტაცია. ეს რეაბილიტაციო სამუშაოებია თუ ახალი არხი უნდა იქნეს გაყვანილი? აი ეს დავა კონკრეტულად. კი ბატონო, ძირითადად ეს არის რეაბილიტაციო სამუშაოები, ასე რომ ვთქვათ, საბჭოთა კავშირის დროს შეიძლება ითქვას ეს არხები არსებობდა ყველაფერი და ეს განაცვლული განადგურებული განადგურებული ხა არავის არ გაუნადგურები ისევ ჩვენ გამანადგურეთ შეიძლება ითქვას და მიუხედავად ამ ყველაფერსა უკან წარსულს არ მივსწრებით თავარი უნდა გაკეთდეს ეს ყველაფერი მოთხოვნილება ძალიან გაზრდილია იმისათვის რომ მოხდეს სოფლის მეურნეობის განვითარება როდესაც გლეხმა ფერმერმა დაინახა რომ სახელმწიფო არის ამ მიმართულებით თვითონაც გადაწყვიტა რომ ესე თუ ისე შესაბამისად მანაც მიიღოს ხელი კიდევ ერთი ზარი გვაქვს უკაცრავად დიახ გისმენთ გისმენთ დილამშვიდობისა დილამშვიდობისა და ნამდვილად გარკვეულად საკითხებს საუბრობ დიახ მე ახალსოფლის წარმომადგენელი ყვალის რაიონის დილამშვიდობისა დიახ ორი შესანიშნავი მდინარე ჩამოდის ავანისხევი და შოროხევი მაგრამ ისეთი ამბებია ხოლმე ზაფხულში რომ რა ვიცი, კიდევაღამ თოხაობაზე მიდის ხოლმე საქმიანობა. ნუთვარ შეიძლება ამსაკვის მოწესრიგება და მეორე. გრანტი გაგვიკეთეს ამერიკელებმა და დაბურღეს 6 ადგილზე სასმელი წყალი. გაჩერებულია 5-7 წელიწადი და იქნებ მიატოდოთ ხმა ჩვენს გამგებლებს რაიონის სოფლის რომ ხალხს ყურადღება მიაქციონ. არა და ონკანებში მოდის თევზი. სასმელი წყლის პრობლემა ბატონო ჩემო. კი ბატონო, ჩვენ შევეცდებით რომ ეს პრობლემა მივიტანოთ შესაბამის სამსახურებამდე და თვალე გავადევნოთ იმასაც, რამდენად იქნება ეს პრობლემა მოგვარებული. ეხლა კი განაგზოთ საუბარი. ერთ სმენელსაც უპასუხოთ და განვაგრძოთ შემდეგ საუბარი. დიახ, გისმენთ. დიახ, მოგესალმებით, ძალიან მოკლედ. ძალიან დროულია და ძალიან მიხარია რომ ეს გადაცემა გადის რადიოში და გადის აგრეთვე ტელევიზიითაც, თუმცა ტელევიზიით არ ვიცი დრო როგორ აღერჩეული, რამდენად არის ის მისაღები, მაგრამ იცით რას გთხოვთ? აი წარამარა რომ წამოგძახებენ, რომ არაფერი აკეთდება. ეს რაც შეიძლება რაღაც სხვა გზით მიიტანეთ ხალხამდე. მიტოვებულია სოფელი. აი ასე ამბობს ჩვენ ყოველდღე ალბათონო ამას ვაკეთებთ. კი, მაგრამ აი რაღაცა სხვა გზაც არის გამოსაძებნი. იმიტომ რომ ასე დიდი მადლობა. ორი სიტყვით უპასუხებ კარგი შეკითხვას ხოთაშორის. საერთოდ სოფლის მეურნეობაში ჩადებული თანხა, ეს არის გრძელვადიანი პროცესი. ეს არაპოპულარული არის ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ეს არ არის ფასად შენებლო რომ წუთში შეიძლება იქ თვალთახედვით დაინახოს ადამიანებმა და აქ ჩადებული თანხა გრძელვადიან პროცესში იღებს შედეგს. და შესაბამისად მე ვეთანხმები ქალბატონს, ნუ შეიძლება უფრო მეტი იყოს პიარი ეს გასაგებია, ყოველთვის არაწყმეს ნებისმიერ თემას, მაგრამ სანამ ადამიანები არ დაინახავს ამ შედეგს, რაც არ უნდა პიარი გავაკეთოთ, ის ასარგებელს მისთვის ძნელია ახსნა ამ ყველაფერს და აქედან გამომდინარე ეს არაპოპულარული ნაბიჯი, რომელიც სახელმწიფო გადადგა, გადადგა გრძელვადიან პროცესში იმისათვის, რომ ხალხაზე უფრო ძლიერი იყოს სოფელი და გლეხი და ფერმერი. ეხლა კი განვაგრძოთ, ანუ რა ეტაპებისაგან შედგება ეს პროექტი და რა ფართობს მოიცავს? ეს პროექტი ზემო სამგორი არის გარდაბნის ძირითად გარდაბნის რაიონი და ეხება დაახლოებით 19 სოფელს და ეს არის 25000 ჰექტარზე მეტზეა საუბარი და 10000 ოჯახზე მეც ეხება ეს პროექტი და სხვათა შორის დამამთავრებ ამ პროექტი პროგრამის განხორციელების ეტაპი არის პირველი რიგში პროექტირება სადაც 50% არის ორიუს პროგრამი და ესე რომ თქვა ჰოლანდიის მხარე აფინანსებს 50% კი სახელმწიფოს მხრიდან და ფინანსდება ეს უკვე ეს პროექტი ჩვენს მიერ და რა თქმა უნდა ტენდერი ჩატარდა პროექტირებაზე და შემოდგომაზე ნოემბერში საერთაშორისო პროფესიონალმა ფირმამ არის ესეთი ეპტისა. საერთოდებს ნუ დავასახელებთ, იმიტომ რომ ჩვენ ეს რეკლამაში ჩაგვეწრება, არ გვაქვს ამის. არის საერთაშორისო
გამოცდილი ესპანური ფირმა, რომელმაც მოიგო ეს ტენდერი და მიმდინარეობს უკვე პროექტირება, შესულია ასე ვთქვათ შუა ფაზაში და ჩვენ მივიღებთ 2016 წელს უკვე დასრულებულ პროექტს. შემდეგ ექსპლუატირება, ექსპლუატაციას ვინ მიაქცევს ყურადღებას? აი ეს ამ ეტაპს ვინ გაადევნებს თვალს? ექსპლუატაცია იქნება, რა თქმა უნდა, კომპანიის, მელიორაციის კომპანიის მხრიდან. ჩვენ გვაქვს არის შესაბამისი სამსახური, სადაც ექსპლუატაციას პრაქტიკულად დღესაც და მომავალშიც განახორციელებს მელიორაციის კომპანია და როდესაც დამთავრდება პროექტი, დღესაც ვახორციელებთ ამ არხებს, რა თქმა უნდა, ისანამ ხორციელდება მანამდე 7000 ჰექტარზე მეტი, დღესაც სარწყავდება 25000-ის ნაცვლად, მართალია, მაგრამ 7000 არც თუ ისე ცოტა, როდესაც საერთოდ არ იწყებოდა. ჩემი აზრით ლოგიკური არის და რაც თავარი ამ უკაცრავად ამ პროექტს აქვს ერთი ძალიან დიდი მნიშვნელობა, რომ კომუნიკაციის, ეგ კონსულტანტების მიერ მომზადდა კონსტის კომუნიკაციის სტრატეგია და აი ყველაზე მთავარი ეს თემა არის, რომ ეს პროექტი ხორციელდება ფერმერებთან და გლეხებთან ერთად, პირდაპირი კავშირია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ღირებული ინფორმაცია შეიძლება ავიღოთ მათი მხრიდან, იმიტომ რომ ეს მათთვის კეთება და იმ რეალში ვინც არის ასე ვთქვათ ფერმერები და გლეხები, მათთან გვექნება პირდაპირი ურთიერთობა და მაგალითის სახით ახლა ესეც მეგონი რეკლამაში არ ჩაგვეთება, ეს აუცილებელიც არის, აი თქვა ორშაბათ სოფელ გამარჯვებაში ხდება ფერმერებთან და გლეხებთან შეხვედრა 12 საათზე თვითონ ეს სოფელ გამარჯვების გამგეობის შენობაში. აი ამ შეხვედრის დროს ბატონ შოთას მინდა ვკითხო, აი რა ტიპის კითხვებია ხოლმე უმეტესწილად, რას უხსნით თქვენ გლეხებს და ფერმერებს? ამ შემთხვევაში უხსნით ხოლმე თქვათ, როგორ მოხდება ამ შემთხვევაში წყლის ეფექტურად გამოყენება, რა პრობლემები აქვთ, სად მდებარეობს მათი ნაკვეთები კონკრეტულ შემთხვევაში და ანუ მათ პრობლემებსაც ისმენთ. მათიდან რა თქმა უნდა აუცილებლად პროექტი ითვალისწინებს მათ ინტერესებს, შენიშვნებს და და გაერთიანებაზე საუბარი გამსხვილდეს, გლეხი ეს ცოდი არ იქნება და ერთად ასოციაციები არსებობა, სხვადასხვა თემებია, რომელიც იქ ადგილზე ყველა ზოგჯერ ისეთ ინფორმაციას მოდის, რომელიც ჩვენთვის ღირებული არის და ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მათი ყველა პრეტენზია უნდა იქნეს გათვალისწინებული. უკვე საქართველოს მასშტაბით არაერთი პროექტი ჩატარებულ ამ რეაბილიტაციის სხვადასხვა არხების. მე მაინტერესებს, აქამდე თუ იყო ესეთი პრეცედენტი, როდესაც მოსახლეობას ხვდებოდით და აწვდით ინფორმაციას და მიდიოდა ინფორმაციის გაცვლა, ეს პირველი შემთხვევა და საერთოდ როგორ არიან ფერმერები ჩართული აი ამ ინფორმაციის გაცვლაში? ჩვენ გითხარით, ეს ზემოთ აღნიშნე საპილოტე პროგრამის სახით არის ბაკურციხე და სიგნალის რაიონში, სადაც მიმდინარეობს საპილოტე პროგრამა და ზუსტად ჩართულობა იყო გამგეობასთან ერთად, რა თქმა უნდა, გამგეობასთან ერთად. სულ რამდენი სოფელს მოიცავს ეს ზემო სამგორის საპილოტე პროგრამა? ზემო სამგორის 19 სოფელს მოიცავს და შესაბამისად თავარი მომენტი ის არის, რომ 19 სოფელს მოიცავს, ეს არის 25000 ჰექტარზე მეტი, მაგრამ სხვა დანიშნულებაც აქვს ხათაშორის ზემო სამგორის ზემო სამგორის სისტემებს. ზემო სამგორის მაგისტრალური არხი იკვებება სოფელ თიანეთში, არსებობს სიონის ხალსაცავი, რომელიც არის ძალიან დიდი დანიშნულების, ესე ვთქვათ, თაც იკვებება, არა მარტო და ირიგაცია ხდება, არამედ იკვებება თბილისის ზღვა. დამაკავშირებელი ხაზი არის ეს ზემო სამგორი თბილისის ზღვასა და თქვათ სიონის ხალსაცავს შორის და სხვათა შორის. მინდა აღნიშნო, რომ თბილისის ზღვას კიდევ ორმაგი დანიშნულება აქვს. ერთი არის, რომ ჩვენ ირიგაციას ვახორციელებთ ზაფხულში, იქ ვაგროვებთ წყალს, როგორც სიონის წყალსაცავზე, ასევე თბილისის ზღვაზე და პლუს ამას მაქს აქვს ასევე სასმელი წყლის დანიშნულება. თბილისის ზღვა არის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი და მოსახლეობის გარკვეული რაოდენობა, მოსახლეობის ნაწილი წყალმომარაგება თბილისის მოსახლეობისა ხდება თბილისის ზღვიდან და ამიტომაც აქაც გარკვეული ნიშნულები ყოველთვის უნდა იყოს შენარჩუნებული, რომ უპრობლემოდ იყოს წარმოიწოდება თქვათ თბილისის მოსახლეობისათვის. იცით რა მაინტერესებს, თქვენ საუბრობდით რომ მოვლა პატრონობა და ექსპლუატაცია ეხება ეს მელიორაციის კომპანიას, მაგრამ თვითონ აი ადგილზე ფერმერებმა და გლეხებმა როგორ უნდა მოუარონ აი თქვენ აი ამახსნა განმარტებებსაც, იმიტომ რომ ეხა ერთი არის კომპანია როგორ უვლის, მაგრამ ხო შეიძლება იქ რაღაცა დაზიანდეს, რაღაც თვითონ ადგილობრივი მოსახლეობა როგორ უნდა იყოს ამაში ჩართული? დღეს დგომარეობით ორნაწილად იყოფა ეს საკითხი. პირველი არის ცენტრალური მაგისტრალი, რომელსაც ჩვენ ვულით თვითონ, არსებულ შემდგომ პირველი გამანაწილებელი ხაზი, რომელსაც ასევე ჩვენ ექსპლუატაციას ჩვენ ვახორციელებთ და
პრაქტიკულად სადაც ფერმერთან გლეხთან მიყვავს ჩვენ წყალი შეიძლება ითქვას მის ეზომდე მის ღობემდე ვცდილობთ რომ მაქსიმალურად ეს პრობლემა მათ მოუგაროთ შეიძლება ზოგჯერ არ გვეხებოდეს მაგრამ მთავრობის გადაწყვეტილებით არსებობს შესაბამისი ძალება გვაქვს შესაძლებლობა რომ ადამიანებს მაქსიმალურად ასე რომ ვთქვათ ეს მის ღობემდე და ეზომდე მიყვანა ღობემს გულისხმობ ხა ახლა 75 ლარს იხდის, მე გითხარით რომ ეს არის აღნიშნე რომ 300 ლარზე მეტი ჯდება ჩვენი მხრიდან ეს ყველაფერი, მაგრამ დოტაციური არის სახელმწიფოს მხრიდან. ეს ხარჯები ბატონზე ხშირად აი ყოფილა ესეთ შემთხვევა გადაცემა ფერმაში ჩვენ ყავდა ერთ ესეთი რესპონდენტი რომელიც ამბობდა რომ აი კი არის სამგორში აგერ საწავე არხი გაკეთებული მაგრამ წყლის პრობლემა არის წყლის გაშვების შიგნით ამ არხში ერთია არხის რეაბილიტაცია თვითონ და მეორეა რამდენად ეხა თუ წყალი არ იქნა არხში ის არხი როგორ კარგადაც არ უნდა იყოს გაკეთებული აქედან რა შედეგი გლეხს და ფერმერს და შემდეგ ჩვენ გავადევნეთ ამას თვალის ხვათაშორის და ძალიან მოკლევადაში იყო წყალი გაშვებული რატო ხდება ხოლმე შეიძლება არხი არის რეაბილიტირებული მაგრამ წყალი არ არის. ნუ ორი მომენტია გააჩნია თქო და მაგისტრას ხა ზოგადად საუბრობთ არის სადაც წყალსაცავები გვაქვს იქ შედარებით პრობლემა მოგვარებულია იმიტომ რომ არა ვართ დამოკიდებული დებეთზე წყლის ასე რომ ვთქვათ იმ პერიოდში თუ როგორ ამ დინარეში წყალი თუ ამა თუ იმ ჩამონადენში ესე რომ ვთქვათ მაღალია თუ დაბალი წყლის დონე ხო? დიახ და არის უცა წყალსაცავია ზუსტად წყალსაცავის ფუნქცია რო ზაფხულში როდესაც გვალვის პერიოდია და წყალმცირობა წყალსაცავი ავსებს ამ დანაკლის და სხვათა შორის ცნობისათვის კახეთის რეგიონი რომელიც არის ალბათ კარგად იცით ბეღელი შეიძლება იყოს საქართველოსი ამ შემთხვევაში იქ პრობლემაა რომ წყალსაცავი არ არსებობს თავის დროზე როდესაც ნუ საბდოკავშირის დაშლის წინა პერიოდი იყო იქ ილტოს წყალსაცავი ნაშენებული იყო და შესაბამისად უზრუნველყოფილი უნდა ყოფილიყო მთლიანად მთელი კახეთის რეგიონი გულისხმობ ქვემო და ზემო ალაზნის ტერიტორიას და ეს არ არის სამწუხაროდ და ჩვენ ამაზეც ვფიქრობთ. ახალ მენეჯმენტში ეს ფიქრი უკვე დასულია სახელმწიფო სამინისტროსთან შეთანხმებულია და უკვე უახლოს პერიოდში იწყება ამ დიდი პროექტის პროექტირება, ამ დიდი ილტოს წყალსაცავის პროექტირება. მოკლედ შევაჯამოთ, როდის დასრულდება ეს პროექტი და ასევე შეხვედრების შესახებ გითხარით უფრო დეტალურად, მოსახლეობა სად უნდა მივიდეს, ვის უნდა შეხვდეს და როდის? შესაბამისად ამ პროექტისთან დაკავშირებით ძირითადად ვისაუბრეთაც შეიძლება ამ თავარია რომ ამ ძირითად მოსახლეობას მაინც 10000 ოჯახთან გვექნება ალბათ შეიძლება ითქვას შეხვედრამდე და მათ ინტერესის სფეროში შედის პირველი შეხვედრა ვთქვით რომ იქნება ორშაბათს სოფელ გამარჯვებაში გამარჯვების გამგეობაში შენობაში კიდე დაახლოებით უახლოეს დღეებში ახლოს ასე რომ დღეებში კიდე სამი შეხვედრაა დაგეგმილი და დამატებით ეცნობება ეს თქო და მოსახლეობას ჩვენ ცხელი ხაზი მოქმედებს სამინისტროში ეს არის 257-01-01 და დამატებით ინფორმაციას ისედაც მივაწვით მოსახლეობას შეძლების დაგვარად და პლუს ამას ცხელ ხაზით შეიგვიძლია ინფორმაცია მოგვაწოდონ. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო. საინტერესო და მოწურავი საუბრისთვის. ჩვენს მსმენელებს კი შევახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ საქართველოს მელიორაციის ქვემო ქართლის რეგიონის დირექტორი ბატონი ზვიადმანდარია და ასოციაცია მომავლის ფერმერის აგრონომი ბატონი შოთა ცუკოშვილი. თქვენ უსმენთ საზოგადოებრივ რადიოს FM 104.4-ზე, ეს არის სოფლის დილა. აქვე იმასაც გეტყვით, რომ დღეს 12:45-ზე პირველი არხის ეთერში არ უნდა გამოგჩეთ გადაცემა ფერმა, სადაც წყალტუბოს რაიონში მდებარე მწვანილისა და ბოსტნეულის ერთ-ერთ წარმატებულ სასათბურე მეურნეობას გიშვენებთ. სხვა შორის თამარ ამ სასათბურე მეურნეობაში წვეთოვანი სარწყავი სისტემაც არის გამოყენებული და ჩვენს მსმენელს რომ ეს ძალიან აინტერესებდა თუ როგორი იყო წვეთოვანი სარწყავი სისტემა შეუძლია იხილოს გადაცემა ფერმაში მართალი გითხრათ ერთ-ერთი საუკეთესო გადაცემა გამოგვივიდა არ ვიცი ნახოთ როგორ შეაფასებს ჩვენი მაყურებელი. გასულ კვირას გადაცემაში ფერმა ჩვენი გაგაცანით წარმატებული მეღვინე იაგო ბიტარიშვილი მის მეღვინომ კიდევ ერთ წარმატებას მიაღწია. ამ და სხვა საინტერესო ახალ ამბებს ჩვენს აგროინფოში გავიგებთ. აგროინფო იაგო ბიტარიშვილის ღვინო სოფლიოში ცნობილი ბრენდის რიცი სასტუმროს ქსელში მოხვდა. ამ ძვირადღირებული სასტუმროს მენიუში სულ 5 ნარინჯისფერი ღვინო დაამატეს, აქედან 3 იტალიურია, 1 ფრანგული, ხოლო 1 ცხეთაში დაწურული 2007 წელს დაწურული ჩინული, იგივე ჩვენებურად ჩინებული. როგორც სასტუმროს სომელიემ განაცხადა, მენიუში მხოლოდ ის ღვინო დაამატეს, რომელმაც ხანგრძლივ დეგუსტაციებსა და შეფასებებს გაუძლო. მისი თქმით, პროფესიონალებმა არჩევანი უნიკალურ და გამორჩეულ სასმელებზე შეარჩიეს, წარმოიდგენი რამდენი კანდიდატი
კონცერტი იქნებოდა ამენიუში შეტანის და ძალიან ეგო მოიგო ასე თქვა. გადაცემა ფერმი შემოქმედებითი ჯგუფი და გადაცემა სოფლის დილი შემოქმედებითი ჯგუფი ულოცავს ბატონი აგო ბიტარიშვილს ამ მართლას მნიშვნელოვან გამარჯვებას და წარმატებას. ჩვენ იმედი გვაქვს რომ ბევრი ასეთი მიღწევის გაშუქება მოგვიწევს ჩემო დემეტრე. სიამოვნებით. ქართული პურის მრეწველობაში კი სიახლეა გაზაფხულიდან ბაზარზე ხაშზე ანუ სპეციალურად დამჟავებულ ცომზე გამომცხარი პური გამოჩდება. ეს ის ხაში არ გეგონოთ, ვინც ნაბახუსები ბზანდებით დილით რომ მიირთმევთ ხოლმე. ეს ტექნოლოგია საქართველოში არსებობდა, თუმცა ბოლო ათწლეულის განმავლობაში რატომღაც გაქრა. პურის მწარმოებელი კომპანიის წარმომადგენლის განცხადებით, მათ უკვე ჩამოტანილი აქვთ დანადგარები, რომელიც მთლიანად ავტომატიზირებულია, მართვა კომპიუტერულად ხდება. ამჟამად მიმდინარეობს ტესტირება. პური ტექნოლოგიის სრული დაცვით მზადდება 6 საათის განმავლობაში. მე მაგალითად პირველად გავიგე დამჟავებულ ცომზე გამომცხარი პური, ჩემნაირი გურმანებისთვის ალბათ საკმაოდ მაცდური შემოთავაზება და მე შემიძლია ვთქვა რომ ერთი სული მაქვს, ოდეს გავუგებ გემოს ჩემთვის ამ არაორდინალური მეთოდით მომზადებულ პურს და კიდევ ერთი საინტერესო სიახლე გვაქვს, მე მგონი კახურხორთან დაკავშირებით. ხორთან დაკავშირებით ხადია, ჩვენ ერთხელ უკვე ვისაუბრეთ სოფლის დილაში რამოდენიმე კვირის წინ ამ თემაზე, საუბარი ქართულ ესპანურ პროექტზეა, რომელიც ქართული ღორის სანაშენე მეურნეობების შექმნას გულისხმობს. როგორც გითხარით მაშინ, საქართველოს სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლები ესპანეთში იმყოფებოდნენ ვიზიტით, სადაც ქართული ღორის დაინტერესებული კომპანიის წარმომადგენლები საქართველოში მოიწვიეს. როგორც ჩანს, ესპანური მხრიდან დაინტერესება საკმაოდ მაღალია, რადგან გასულ კვირას ესპანელები უკვე ეწვივნენ დედაქალაქსა შემდეგ უკვე კახეთსაც. სტუმრებმა გამოთქვეს დაინტერესება ქართული ღორის მოშენებაზე და სამომავლოდ ღორის ხორცით, როგორც ადგილობრივი ისე უცხოური ბაზრების მომარაგებაზე. მათი აზრით უნდა მოხდეს ღორის ბუნებრივ სივრცეში გაზრდა და ნაკლები დანახარჯებით ხარისხიანი ხორც პროდუქტების მიღება. თანამშრომლობის განვითარების მიზნით სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრისა და კომპანია დეზერა იბერიკო შორის ურთიერთ თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. ეს ესპანური კომპანია, რომელიც ჩვენთან არ მუშაობს და შესაბამისად არ ჩაგვეცლება რეკლამად. შეთანხმების მიხედვით ესპანური მხარე ქართული ღორის სანაშენე მეურნეობების შექმნას და მის განვითარებას შეუწყობს ხელს. ანუ მალე კახურ ხორს ესპანელებიც გაუგებენ გემოს ჩემო დემეტრე. აუცილებლად უნდა თქვა ისიც, რომ ეს ჯიში მისი მაღალი გემოვნური თვისებებით და პროდუქტიულობით გამოირჩევა და მე ყოველთვის მიხარია, როცა უცხოელები ესე ინტერესდებიან რომელიმე ქართული პროდუქტით, რაც შეეხება სოფლის მეურნეობის პროდუქტებს. ხადი, აი ეგ ნათქვა მიიყო, რომ ბუნებრივ გარემოში უნდა გაიზარდოს და ჩვენ თითქმის ყველა გადაცემაში ვამბობთ, რომ საქართველოს შეუძლია დაიკავოს ბიო პროდუქტის წარმოებელი ქვეყნის ნიშა, ასე რომ წინ კახურო ღორო ესპანეთის ბაზარზე. გადაცემაში კი სასარგებლო რჩევების დრო დადგა. დღეისათვის თამარმა მოიძია საკმაოდ საინტერესო ამბავი მათთვის, ვინც ქალაქში ცხოვრობთ, ყურადღებით მისმინეთ, არ გაქვთ მიწის ნაკვეთი, თუმცა გინდათ რომ ჯანსაღი მწვანილი მიირთვათ. მიიღეთ სასარგებლო რჩევები, თუ როგორ შეიძლება მიწის გარეშე თქვენ თვითონ მოიყვანოთ ქინძი, ოხრახუში თუ კამა. სასარგებლო რჩევები. მცირე პარკზე მცენარების მოვლა მოყვანის პროექტი აითვისა არამარტო ბიზნესმა, არამედ ქალაქის მოსახლეობამაც. და მე ხა მოგიყვებით ერთ-ერთი ნიუ-იორკელის ბრიტა რაილის მაგალითს, რომელმაც 2009 წლიდან დაიწყო საკუთარ ბინაში მცირე აგროფერმის შექმნა, საკმაოდ წარმატებულადაც. პროექტზე სახელწოდებით Window Farms, ანუ ფანჯრის ფერმა, ის უკვე თავის 4 მეგობართან ერთად მუშაობს. ათასობით ნიუ-იორკელი კი გაერთიანებულია ფანჯრის მემცენარეობის ონლაინ ორგანიზაციაში. სახლის პირობებში ისინი მცენარეებს ზრდიან ჰიდროპონული მეთოდით. ფანჯრის ფერმის მთელი ხიბლი იმაში გახლავთ, ძირფასო რადიო მსმენელებო, რომ ქალაქის მაცხოვრებელმა კვების რაციონში ამ საშუალებით შეიძლება მიიღოს ახალი მწვანილი მიწაზე დამღლელი მუშაობის გარეშე. როგორ მოვაწყოთ ეს ფანჯრის ფერმა? ეს არის ერთიან რამდენიმე ვერტიკალური სადგამი, რომელზეც დამაგრებულია ერთმანეთის თავზე დაკიდებული ქოთნები შიგ ჩარგული მცენარეებით. სადგამი შეიძლება დავდგათ ფანჯრის რაფაზე ან ჩამოვკიდოთ ფანჯარასთან. კონსტრუქციის ქვედა ნაწილს უნდა კონდეს გარკვეული მოცულობა, რომელიც ივსება საკვები ხსნარით. ტაიმერის ნიშანზე ელექტროსაკაჩი მილებით აწვდის სითხეს ზედა ქოთანს, რითაც ირწყობა მცენარის ფესვები და მიეწოდება ზრდისთვის აუცილებელი საშუალებები. ზედმეტი სითხე თანდათან იღვენთება და ატენიანებს სადგამის ქვედა ნაწილში განთავსებულ მცენარეებს. ქოთნებში მიწამართალი არ არის, მაგრამ მხოლოდ ხელოვნური გრუნტის გრანულები და მცენარის ფესვებია. კომპრესორისაგან ავტომატური წესით მიწოდებული სასუქი მინერალები და წყალი, ასევე ფანჯრებიდან შემოსული მზის შუქი მცენარეებს ზამთარ-ზაფხულ ყვავილობის საშუალებას აძლევს. ფერმერს კი მხოლოდ კვირაში
ერთხელ საკობინაზავის დამატება და აი ესეთი ფანჯრის აფაზე მოწეული მოსავლის აღება შეუძლია. მოკლედ თქვენ შეგიძლიათ დაასაქმოთ ჩვენო მსმენელებო თქვენი ფანჯრები ბოლოს და ბოლოს როგორც იქნა მიხვდა 21 საუკუნე რომ ბუნებას და ჭიდილს მასთან მეგობრობას ჯობს. ესე საინტერესო ინფორმაცია იყო, რატომღაც მგონია რომ ბევრი ქალაქელი დიასახლისი ძალიან დიდი ინტერესით უსმენდათ ამას. გაიგო ფანჯრის ფერმის ამბავი და შეიძლება სულ მალე თბილისშიც ნახოთ აივნებზე და ფანჯრებზე გადმოდგმული ძალიან ლამაზი ქებს ძალიან მოუხდება ჩვენს დედაქალაქს ფერმები კი. ვინც ახლა შემოგვიერთდა მინდა უთხრა რომ თქვენ უსმენთ სოფლის დილას საზოგადოებრივ რადიო 1-ზე FM 104.4-ზე, ასევე შეგიძლიათ ჩვენ გადაცემას განმეორებით მოუსმინოთ ვებგვერდზე radio1.g. პრინციპში საკმაოდ საინტერესო გადაცემა გამოგვივიდა, თუმცა ჩემი საყვარელი რუბრიკა წინ გვაქვს. თამარმა დღეს მხიარული ბუხრისპირა ამბავი მოამზადა ჩვენთვის. ჩვენთვის ორივესთვის საკმაოდ ახლო და საყვარელი ამბავია. მსმენელს ვეთქვი, რომ თამარი არის გურული და დედა, ანუ ჩემი დედულეთიც სწორედ გურიაშია და დღევანდელი ბუხრისპირა ამბავი სწორედ გურულ ენაზე გაჟღერდება სოფლის დილაში. ეს ინფორმაცია საქართველოს ეროვნული ბიბლიოთეკის თანამშრომლა ნინო გედენიძე მოგვაწოდა. აბა, ეხარ ესე ჟურნალისტები ვართ ბიბლიოთეკასთან თუ არ ვიმეგობრეთ? მოკლედ, გურულის სცენები საოხუნჯო ჟურნალიდან ახალი ხათაბალა 1912 წელი, გიგოლას ნაამბობი. მოხედა ღმერთმა და ფეხუბედურს ძველ წელიწად წუვიდა ფშიკი. უთენია იტკარცალა მამლებმა და ახალმა წელიწადმა წყვეტა ზენაკარში. კაი მაგა, სხვარანძავ მეთქი და მეც შლიჭე განისკარში ჩემი ბატონი ხარ და მოგეცალ ხენა, მე ვდგუცე და ვდგუცე ნასაკირალის ბომბასავით კრილოვის დროში ღარდაში ნამარხი მაჭახელაი. აი კიდევ ვიფიქრე, ამყობიან დამყობიან შეიქმნება ბაზაბუზი, ბათქაფუთკი, ეიძრება დეიძრება ტყე, მინდორი, მთა, გორი, მარა ვაი, ნუ აქ თქვენ, ვაი ნუ აქ თქვენს გიგოლას, ძველთაი ვინც ხარ სამა ხარდაში წუტკუცუნა, ეგერ კუნტრუცაზე წუფშუკუნა და ამით გადავდა ყოლიფერი. ჰეი, რას მოვესწარი, რაფერ გადასხვაფერდა დროი და ბორჯი. გადირიე ყაზილარები, ჩორთი თქვენი დროის ჩოულებასო, იგი ყველა იყრუბობა იყოვო. ახლა ობროზოვანიაო, იპროწუნ ხუცებსო, მარხვა მალაზნებსო, უსწავლიან რაც ხა იგი პარუსკაი ნარუსკაი, ტანსაცმელი კუდალაი, ენა ჩიქორთული, ქალები შეთხუპნული, ბიჭებს კლავი მკლავში პაკაპუკი ტრაშტა პრუშტი, სულ ერთი აგენიზა ნათესავი უთესავი მისიანის ხვისენ და აიდა სადრა გინდა. იგივე გიგოლას ნაამბობს განვაგძობთ კიდევ. მე ვიდა დავხთი, გამითენდა გევითენე, არ ქონებას არ ვუყურე, აქეთ ვესგერე, იქით ვემტვრე და კაი თქვენ მოგივიდეს, გასალოცავს მე წუყარე თავი. აგერ კაი ნაქურაი, მასთან ჭაჭის ცუცხმუტაი, დურუბაით ბჟუქურაი, კრიპუჭი და გოზინაყი, ანძის ხელა ჩიჩილაკი, ზეცურო კურკანტელაი, მე ვიშლიპე ბელა თავზე და მოყევით ასე ლოცვას მე და ჩემი ხვარანძაი, დიდებულო დიდო ბასილ მოგვეწელი მშვიდობისა, მოსავალის ხავბარაკა, ღვინის ლომის, ღომის სიმინდისა. თქვენს გისურვებთ, ჩვენო მსმენელებო, მშვიდობას, როგორც გურულებმა იციან ხოლმე თქმა, პირველ სადღეგრძელოდ მშვიდობას, ხვავსა და ბარაკას. შეიძლება ითქვას, რომ სიტყვების 80% ვერ გავიგე, მაგრამ მეხსენ რომ ეს საკმაოდ სახალისო და ესეთი თბილი ამბავი იყო, იმიტომ რომ ახალწელს და კარგ სრულებს ეძღვნებოდა. ესე დასრულდა კიდევ ერთი სოფლის დილა ამ კვირა დღეს. ასეთ მხიარულ აკორდზე. სულ რაღაც 2 საათი დარჩა, 2 საათი ცოტა მეტის გადაცემამდე ფერმა, რომელიც პირველი ახსენეთა შეძლეს 12 საათსა და 55 წუთზე გავამ. გადაცემაში თქვენთვის მუშაობდა ჟურნალისტები დემეტრე გემლიძე, თამარ ბულკოძე, პროდიუსერი ლელა ვაშაკი და ხმის რეჟისორი იაჭელიძე. მომავალ შეხვედრამდე. Please deal with it.